მივმართავ მამაკაცებს, ვინც ამბობს, რომ ქალები გადასული არიან მერკანტილობაზე, მარტო იმაზე ფიქრობენ თუ რა სარგებელი მიიღონ კაცებისგან და სიყვარული დაავიწყდათ და ვიღაც ფულიანი რო შეხვდეს, ეგრევე გამსვლის ფულიანში მე საწყალს, რომელსაც 1500 ლარიც კი არ აქვს თვეში, მართალიც კი იქნება. მართალიც კი იქნება. ანუ რა პრეტენზია გაქვს ეგეთ ქალთან? შენ რო ქალი იყო, ვისთან იქნებოდი? არაფრის მაქნისთან, წუწუნა ტიპთან, ვისაც არაფერი გამოსდის, ლუზერია ცხოვრებაში, თუ იმ ადამიანთან, ვისაც გამოსდის, მოქმედებს, გამოიმუშავებს ფულს, მოგზაურობს მსოფლიოს გარშემო, ვისთან ერთად იქნებოდი, აბა მითხარი. აბა დაწერე კომენტარებში, ვისთან ერთად იქნებოდი. არანაირი სიყვარული არ არის მანდ, სადაც არის სტრესი ფინანსური უკმარისობისგან. დაიმახსოვრე. ამიტომაც მიხედე საკუთარ თავს, თვითრეალიზაციას, აი ეგეთ დებილობებს მორჩი, ქალებმა არაფერი დააშავეს, დააშავა შენმა სიზარმაცემ და შენმა ლუზერობამ. აიღე პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე და გახდი ზუსტად ის მამაკაცი, რომელიც სჭირდება დღევანდელ ქალს და საერთოდ არა მხოლოდ დღევანდელს. აბა შენ იცი.